Sibkhilias atira. Es artesi artseria ekhla es goli. Aushulis estomas ar. Vi video da sabolo davis. Ase rom ariqo idiouli es sauke magra, mai ekalis kmedebo iqo. Ziba saqurebeli bodi es qarot gaushia. Goli rovic arda gokabisho da arena i logika shegarchdeboda. Gashobuli goli. Ne samtsukharova. Ეს არის ეროდებოდნენ ჩვენც ასე შეცდომას თქვით და ყველა შეცდომაც ასე შეცდომას ეს ყო საჭიროა საჭიროა სამწუხაროდ ეს უჭყვე თუ ყველაზე აქტიური იყო ალბათ არის მოთამაშე ზოგადად ეთნიკური კომაგებისთვის გოლი კარგია ხო მაგრამ ჩვენ არ ძალიან არა ესეთი გოლი არ გამოდიოდა მე ვფიქრობ არც ერთი გოლის კარში რომ მოწაიყოფების ტექნიკა ახაც შესაძლებელია და სასაკიც არ უნდა იყოს ისევა იევსევი არის ბურთით ჩვენი ურა თამაშობს ყაზახთან მე-11 ნომერი პასის გააკეთა გაგძლდა მათ შედევა შეიძლება აქედან დაარტყმა დაარტყმა კაში და გადის მეორე გოლი და ეს ნამდვილად არის ხაზახებმა გაიტანეს მეორე გოლი და ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგეს ინორულ მოტაზე უნდა დაგეხმაროთ გიორგი კალატოზი და გიორგი პავლიაშვილი იყვნენ თქვენთან ახლა ყველაზე მალევა დაივიწყოს ეს შეხება საჩერტულია შეჭმის მომწერება შეიძლება ის მოგერება მაგრამ ვერ მოახერხა ამის გაკეთება 2-0 ეს გოლის პრინციპში სტუმრები გუიტევენ მშვენიერი პასი გაკეთდა და გადის მესამე გოლი ლიგის კაში აქ ნამდვილად ყველაფერი დამთავრდა 0-3 და კაირატი 99%-ით შეგვიძლია ვთქვათ რომ არის შემდეგ ეტაპზე. Ну ეს არის თანამედროვე ფეხბურთი. მოთმინება ნაკლები მაპატიეთ, მაგრამ ესე თვა უნდა ხო ფაფხური. და მეტი დამაჯერებლობა. მარტივად თამაში არის ცნა მე მგონი. არანდენი რაღაცები ის უაზრო გათამაშებული. აი ამას მე მგონი არელოდა აბსოლუტურად არავინ რაც არა პირველ ტაიმის მიხედვითაც არ ველოდით იმიტომ რომ არიყო 3-0 საქმე. 3-0 ზვაგებს სამწუხაროდ საკუთარ მოედანზე მარცხდებით. და რამდენი